მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაყართან, ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს თეოლოგია და მეცნიერება. დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონ ლევან აბაშიძე, თეოლოგი და ფიზიკოსი, მოქმედი ფიზიკოსი, რომელიც დღეს ასწავლის ფიზიკას. ბატონ ლევან, მოგესალმებით. წინა გადაცემაში საკმაოდ ბევრი ვისაუბრა ჩვენ თანამედროვე მეცნიერებაზე, მის საფუძვლებში რო ქრისტიანული საზრისი და ქრისტიანული ხედვა არსებობს ამის შესახებ და ნაკლებად შევეხეთ თეოლოგიის განმარტებას, რა არის ქრისტიანული თეოლოგია, რას განიხილავს ის და ზოგადად და კერძოდ მეცნიერებას როგორ უყურებს დღევანდელი მეცნიერულ აზრს. Რა მიმართება შეამასთან. Აი იქნება ამ საკითხით აგვეწყო და რაღაცნაირად ეს ხიდი თეოლოგიიდან მეცნიერებაზე რომ დავინახოთ. Მოდი დავიწყოთ მაშინ ვთქვათ კიდევ ერთხელ მოკლედ რა არის თეოლოგია, ანუ რომ როგორ გვესმის თვითონ ქრისტიანობაში ეკლესიას როგორ ესმის თეოლოგია. ესე იგი თეოლოგია ეს არის გასაკვირველი არის ცოდნა და სწავლება ღმერთის შესახებ და უმთავრესი რაც ჩვენ უნდა გვესმოდეს ამაში რომ ჩვენ ვიცით იმდენი და ის რაც ღმერთმა თვითონ გამოგვიცხადა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეს არის გამოცხადებითი ცოდნა გვაქვს ჩვენ შესაბამისად ესე იგი თეოლოგია ამავე დროს უნდა იყოს მორწმუნე, რომელსაც წამს ღმერთის, რომელსაც წამს ეკლესიის და ჩვენ წამს რომ უდიდესი გამოცხადება იყო თვით იესო ქრისტე განკაცებული. რომელმაც თქვა რომ როდესაც ის კვდეთით აღდგა, თქვა რომ მოვა თქვენთან სული წმინდა, რომელიც ყველაფერს გაგახსენებს და აი ეს ცოდნა ეკლესიაში არის. გარკვეული აზრით ყველა ქრისტიანი მოწოდებული არის თეოლოგი, ანუ ყველა ქრისტიანი უნდა ცდილობდეს რომ სწავლებას ღმერთის შესახებ ჩაუღმავდეს და ეს გამოცხადებები ხდება ჩვენს გარშემო. ეხლა რა შეეხება ამ გამოცხადებას, უნდა ვთქვათ ესეთი რამ რომ ქრისტიანული გაგებით და საერთოდ ჯერ იყო იუდეველთა რწმენა ქრისტიანობის გაგებით, ღმერთი არის ყოვლად ძლიერი, ყოვლად კეთილი, ყოვლად სიყვარული და ჩვენ და ღმერთი არის თავის არში მიუწვდომელი, ანუ ბოლომდე შეცნობა ღმერთის არის შეუძლებელი. ხანდახან ეს ესმით რაღაც ნეგატიურ გაგებით, რომ თითქოს ის, მაგრამ ღმერთი ხომ არის უსასრულო სიბრძნე და უსასრულო ასე ვთქვათ სიღრმე ღმერთი, ამიტომ ბოლომდე ღმერთის არს ვერავინ ვერ შეიცნობს. აქ პირიქით არსებობს, აქ ოპტიმიზმის წყაროც კი, ანუ რა არის სასუფეველი ღვთისა, ეს არ არის ვთქვათ მხოლოდ რაღაც სიამოვნება, ეს არის მარადიული მიახლოება ღმერთთან, ასე ვთქვათ უფრო და უფრო ღმად ჩაცვლა ღმერთის არს და ღმერთის სიყვარულს. შემდეგ არის ძალიან ისეთი ძლიერი გამოცხადებები, რომელიც ჰქონდა მაგალითად პავლე მოციქულს და პავლე მოციქული პირდაპირ ამბობს რომ მე ისეთი რამ ვიხილე და ისეთი რამ გავიგე და მოისმინე, რომელსაც მე ვერ ვიტყვი. ანუ პავლეს ისეთი გამოცხადება ჰქონდა, რომელსაც ვერც კი გადმოსცემდა სიტყვებით. და რომც გადმოეცა, ალბათ ჩვენ ვერ გავიგებთ. ეს არის ესე განსაკუთრებული ეს გამოცხადება. მაგრამ გარდა ამისა არის ისეთი გამოცხადებები, რომლებიც შეიძლება რომ დაიწეროს, იქადაგოს და ჩვენ ასე ვთქვათ აი ეს გამოცხადებები რაც შეიძლება რომ რასაც ჩავწდეთ, იქნება ეს უშუალო ღვთისმიერ გამოცხადებული ამა თუ იმ სახით თუ წაკითხული და ასე შემდეგ, აი ეს უნდა ჩვენ უნდა ვცდილობდეთ რომ რაც შეიძლება ღრმად ეს შევიცნოთ. Ну ერთ-ერთი სასიხარულო ის არის რომ განსხვავებით სხვა სარწმუნოებებისგან სხვათა შორის ის რომ არსებობს ერთი ღმერთი მთავარი ჩვენ რწმენაში, თქვა იუდეურ რწმენას და ქრისტიანულ რწმენას, როგორც მთავარი კი არ გამოგვარჩევს ჩვენ რომ ჩვენ ერთი ღმერთი გვაქვს, ესე ერთ ღმერთს ვეთაყვანებით და თქვა
წარმართები მრავალღმერთს, იმიტომ რომ ერთი ღმერთის იდეა ყველა სარწმუნოებაში ფაქტობრივად არის, თქვით რომ ჩაუღრმავდეთ ჩვენ იგივე ბერძნულ ფილოსოფიას, იქაც ჩდება ერთი ღმერთის. მაგრამ მთავარი ჩვენთვის ის არის, რომ აი ეს ღმერთი, რომელიც არის ყოვლად ძლიერი და ყოვლად ასე ვთქვათ, ყოვლის პრობელი, ამავე დროს არის ყოვლად კეთილი და ყოვლად სიყვარულით ახსავსე და რომელსაც თითეული ადამიანი უყვარს და ჩვენ უშუალოდ გვაქვს ასეთი კადნიერება, რომ უშუალოდ ვლოცულობთ ღმერთის წინაშე. ეს არის პიროვნება, უნდა ვთქვათ. ის არის პიროვნული ღმერთი და როდესაც ჩვენ ვამბობთ მშრალი ცოდნების ერთობლიობა და მხოლოდ ძალა, ხო? ხო, მხოლოდ ძალა, ან რაღაცა კანონი. არამედ ეს არის პიროვნება, რომელიც ადამიანთან პიროვნულ ურთიერთობაში შემოდის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. და სხვა შორის ის როგორ არის, აი ერთ-ერთი ის მაგალითი მოყავთ ხოლმე, რომ აი რო წარმოიდგინო რაღაც ძალიან დიდი ორგანიზაცია, რო წარმოიდგინო, რაც უფრო დიდია ორგანიზაცია, აი იმ ორგანიზაციის თავში ვინც არის, მით უფრო შორს არის შენგან და მით უფრო, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ მით უფრო გულგრილია შენს მიმართ, რა, რაც უფრო შორს არის. და აი სწორედ პარადოქსალური ქრისტიანობის ის არის, რომ ერთის მხრივ ღმერთი არის უსასრულოდ დიდი ჩვენგან, მაგრამ ამავე დროს თითეული ადამიანი უყვარს და თითეულ როგორც ვიცით სახარებიდან თითეული ადამიანი ძვირფასია მისთვის. ეს არის ძალიან გარკვეული აზრით პარადოქსალური რამ. ეხლა რომ გადავიდეთ ჩვენ თემაზე. აი ჩვენ თემაზე რომ გადავიდეთ, ალბათ ასე ჩობს გადასვლა. ჩვენ ვთქვათ, რომ ღმერთის შესახებ ჩვენ რაც ვიცით არის ის რაც გამოგვიცხადა, მან გამოგვიცხადა ყოვლის შემძლევ და ყოვლის პრობლემა ღმერთმა და ჩვენ არს ვერ ჩავწდებით, იმიტომ რომ მხოლოდ ის ვიცით რაც გამოგვიცხადა და ბევრი რამ ჩვენთვის უცნობი არის. და ღმერთის შეცნობის ერთ-ერთი გზა, როგორც წინა გადაცემაშიც ვთქვით, არის ბუნების დაკვირვებით გაგება იმისი, თუ ვინ შექმნა, რა სიბრძნით და რა კანონით შექმნა ეს სამყარო. ხო. რა საკვირველია და ეს თვითონ ჩვენ აი რომ მოвихმოთ უბრალოდ წმინდა წერილიც რომ მოвихმოთ, წმინდა წერილი ამას არაერთ გზის ამაზე არის იქ საუბარი. მაგალითს მოვიყვან, მხოლოდ რამდენიმე მაგალითს. მაგალითად დავით მეფსალმონე ამბობს მე-19 საუში ფსალმუში: ცანი უთხრობენ დიდებას ღვთისასა და ქნულთა ხელთა მისთასა მიუთხრობს სამყარო. ანუ აქ პირდაპირ არის ნათქვამი, რომ უცხერთ ჭრეთ რა სამყაროს ჩვენ ხედავთ, ასე კი მის შემოქმედებას. და მათეს სახარებაში გვახსოვს, რომ წერია, რომ შეხედეთ ველის შროშანი, როდესაც ის თასაზე და ქადაგებაზე ამბობს სამოსლისათვის რატომ ზრუნავთ. შეხედეთ ველის შროშანებს, როგორ იზრდებიან, არ შრომობენ და არ თავენ. ხოლო გეუბნები თქვენ, რომ არც სოლომონი შემოსილა მთელი თავის დიდებისას, როგორც ერთი ამათაგანი. აი ეს სახარების და შემდეგ რა საკვირველია, იმავე პავლე მოციქულის წინა გადაცემაში ჩვენ გვქონდა, რომ პავლე მოციქული სწორედ ამას ამბობს, რომ ესაც ეუბნება წარმართებს, რომ თქვენს მოცემული გაქვთ ეს გამოცხადება და თქვენ, ასე ვთქვათ, ბუნების ჭვრეტით უნდა შეგემეცნათ ღმერთი გარკვეული აზრით. ეხლა ჩვენ როდესაც აქედან გადავდივართ, როდესაც ვამბობთ მეცნიერებაზე, ჩვენ წინა გადაცემაში ვთქვით, რომ დასაბამი მეცნიერების იყო რწმენა იმისა, რომ ეს ყველაფერი არის შექმნილი ღვთის მიერ და შექმნილია მოწესრიგებულად, ანუ არსებობს წესრიგი ამ შემოქმედებაში და ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი, როდესაც ქმნის ბიბლიის მიხედვით, ის ქმნის და ამავე დროს ამბობს, რომ არის ყველაფერი შექმნილი კეთილად და კარგად. მშვენიერია ეს ყველაფერი. და შესაბამისად აი ამ წესრიგის აღმოჩენაზე იყო მიმართული თავდაპირველად საბუნების მეტყველება და მეცნიერება. და ეხლა ისმის კითხვა, რომ როდესაც ჩვენ კიდე უფრო უღრმავდებით ამ ბუნებას მეცნიერების, ვთქვათ, ძალით და შემდეგ, ვხედავთ ჩვენ ასევე ღვთის შემოქმედებას იქ თუ როგორც ამბობენ, ვთქვათ, ათეისტები, რომ რაც უფრო ჩვენ ღრმად ვიკვლევთ ბუნებას, მით უფრო წმუნდებით, რომ არ არსებობს არც სასწაულები, არც საოცრებები და ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, არც ღმერთი საბოლოო ჯამში და არის ყველაფერი, ასე ვთქვათ, მხოლოდ
materia da misi mozraoba. Ai es sakithebi aucebat dgeba da amaze ჩვენ რაღაცნაირად გვიდა თუ არ გვინდა აი ამ კამათში კამათი ათეისტებთან აგნოსტიკებთან ეს ძველი თემა არის მხოლოდ დღევანდელი რეალობა არ არის ეს ეხლა მე გავიხსენებ ბენედიქტელთა მონასტრის აბატი ანსელმ კენტერბერიერის მსჯელობა ღმერთის შესახებ კიცებულება ღმერთის არსებობის შესახებ. Და ის ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ღმერთი არის ის, ვისზე უფრო მეტის წარმოდგენაც შეუძლებელია. მასზე უფრო მეტზე ფიქრი შეუძლებელი არის. ეს იცის რომ ნებისმიერმა ადამიანმა, რომელიც ღმერთს უარყოფს, მანაც და ნებისმიერმა უგუნურმა ადამიანმაც იცის ეს, რომ ღმერთზე უფრო მეტზე ვერ იფიქრებ ვერაფერს. Da, აგრძელებს ჯელობას. Tu ჩვენ ვიტყვით, რომ ღმერთი მხოლოდ ცნობიერებაში არსებობს, მაშინ ჩვენ მოვალთ წინააღმდეგობაში, რადგანაც ის, ვინც ცნობიერებაშიც არსებობს და რეალურადაც არსებობს, მეტია, ვინდრე მხოლოდ ცნობიერებაში ვინც არსებობს. Და ამგვარად, ის, ვისაც ჩვენ ვთქვით, რომ მასზე მეტის ფიქრი არ შეიძლება, გამოდის რომ არ არის ის, ვისზე მეტის ფიქრიც არ შეიძლება. Არამედ ის, ვინც რეალურად არსებობს, უფრო მეტია მასზე, ვინც მხოლოდ ცნობიერებაში არსებობს. Ამიტომ თუ ჩვენ ვამბობთ ღმერთის შესახებ რაიმეს და ვამბობთ რომ ეგ არის ის, ვისზე მეტის ფიქრი არ შეიძლება, უნდა ვთქვათ აუცილებლად რომ ეს არის ის, ვინც რეალურადაც არსებობს. Აი ეს არის მსჯელობა. Ხო, ერთ-ერთი დამტკიცებულება. Ხო, მტკიცებულება, აი ესეთი. ერთ-ერთი, რომელიც ათეისტებთან გამარჩი, შეიძლება შეიძლება გაიზიარონ, შეიძლება არ გაიზიარონ, ესეთი მტკიცებულება არის ლოგიკური, ასე ვთქვა. ლოგიკური. ხო, მე კიდე იმის თქმა მინდოდა, რომ არსებობს ასევე აპოფატიური თეოლოგია, რომელიც სწორედ ამაზე არის აქცენტი, რომ ღმერთი არის შეუცნობადი და ის ამბობს, რომ ღმერთი აი შეიძლება რაღაც დონეზე თქვას, რომ ღმერთი არის არ არის კეთილი. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ღმერთი ასე ვთქვათ არაკეთილია. არამედ ამბობს, რომ ის, რასაც ჩვენ ვეძახით, რაც ჩვენ წარმოდგენაც კი შეგვიძლია სიკეთეზე და კეთილზე, ხო? ღმერთი ის არ არის. ღმერთი კიდე მაგით ვერ შემოსაზღვრავს. კიდე უფრო მეტია, ხო? კიდე უფრო მეტია. Da, ჩვენ რაში წარმოდგენა შეგვიძლია ყოვლად სიყვარულის, ღმერთი სიყვარულიც ასევე იმაზე მეტი, ანუ აპოფატური ხანდახან ესმით არასწორად თითქოს არის რამის უარყოფა, ეს უარყოფა არის რომ ღმერთი ბოლომდე არის არ არის შეცნობილი, ამის უარყოფა აპოფატიური ღვთისმეტყველება და სწორედ თეოლოგს მარადის უნდა კონდეს აი ეს ამისი განცდა რომ ის ღმერთი არის ბევრად უფრო მაღალი რაც არ უნდა შენ ასე თქვა ჩაწვდე რაც არ უნდა შენ ბევრი წაიკითხო ისწავლო ჩაწვდე რაც არ უნდა გამოცხადებაც მიიღო ღმერთი არის ყოველთვის უფრო მაღალი იმაზე ეს გარკვეული ესეთი თავდაბლობა აუცილებელია ქრისტიანული თავდაბლობა როდესაც შენ ასე ვთქვათ ამ საკითხებზე ფიქრობ და ამ საკითხების ჩაწვდომას ვთილობ, რაც აუცილებელი. ასევე ერთი არასწორია, როდესაც ამბობენ რომ მაინც ვერ შევემიცნებთ, ამიტომ არ არის საჭირო ცოდნა, არ არის საჭირო კითხვა, ვთქვათ მოციქულებს ციგნები არ ქონდათ საკითხული და ასე შემდეგ. ეს არის ასევე მეორე უკიდურესობა, რასაკვირველი ჩვენ უნდა ვეცადოთ, რამდენი გონებაც მოგცა ღმერთმა, უნდა მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ უფრო და უფრო ეს ერთ-ერთი ესეთი გაუხუნებელი შეკითხვა არის თეოლოგებში თუ ფილოსოფიაში, რომელი უფრო პირველადი არის, ცოდნა თუ რწმენა, შემეცნება თუ რწმენა. Და ამაზე მსჯელობდნენ ყველაზე გამორჩეული მოაზროვნეები. Არა და ორივე საჭიროა, თუ მარტო ცოდნა მაქვს და ასე იგი მარტო ცოდნით და თუ მე არ მაქვს რწმენა, მაშინ ამას ფასი არ აქვს და მეორე მხრივ მართლაც შეიძლება ვიღაცას არ კონდეს იმდენი წაკითხული, მაგრამ უფრო ღრმა ცოდნა კონდეს ღმერთზე, ვიდრე ვისაც ასე ვთქვათ გადაკითხული აქვს უშველებელი ვთქვათ რაოდენობით წიგნი. წეღან როგორც ვახსენეთ, ბატონ ლევან, ეს არ არის მხოლოდ თანამედროვე შეკითხვა. ათეისტებთან კამათში რაც
ისმის ხოლმე ღმერთთან დაკავშირებით, ეკლესიასთან დაკავშირებით. Არამედ ეს არის ძველი პრობლემა, რომელსაც ადრეც აწყდებოდა ეკლესიას, ეკლესიო მწერლები და მამები ამას პასუხობდნენ. Აი, რა პარალელები შეიძლება დღევანდელობასთან გავავლოთ და გავიხსენოთ, თქვა ძველ დროში როგორ ხდებოდა ეს. Ხო, რამდენიც გასაკვირი არ იყოს ძალიან ხშირად ზოგს ესე მიაჩნია, რომ ეს ათეიზმი რაღაც ახალ დროებას უკავშირდება, მაგრამ გარკვეულად ესეთი უარყოფა იმისა, რომ არის შემოქმედი და ყველაფრის მიღმა არსებობს რაღაცა ძალა და რაღაცა სხვა სამყარო, ესეთი რამე ძველათაც იყო. Აი, ანტიკურ სამყაროშიც იყვნენ ეგრეთ წოდებული ათეისტები, რომლებიც უარყოფდნენ ღმერთების არსებობას. ლუკრეციუსი მაგალითად ამბობდა, რომ არაფერი არ არსებობს, არსებობს მხოლოდ ატომები და მათი მოძრაობა და ეს არის რაღაც შემთხვევითი პროცესები, ну, როგორც დაახლოებით, როგორც თანამედროვე მატერიალისტები. ზოგიერთი ასევე მიაწერს, ჯერ კიდე დემოკრიტეს მიაწერს ამას, თუმცა ამაზე ძნელია საუბარი, მაგრამ დემოკრიტე ამბობდა, რომ არსებობს მხოლოდ ატომები და სიცარიელე და აი ატომების მოძრაობით შეიძლება რომ ავხსნათ ის ყველა წესრიგი, რომელიც არის ჩვენ გარშემო. ასეთ მიდგომას პასუხობდნენ ქრისტიანი დიდი მამები და მასწავლებლები და მე აქ რამდენიმე ის მინდა რომ მოვიტანო რამდენიმე მაგალითი. Მაგალითად, ჯერ კიდე მეორე საუკუნეში თეოფილე ანტიოქიელი, ცნობილი ეკლესიის მამა და მასწავლებელი, ამბობს ესეთ რამეს, რომ ღმერთი, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანის თვალით უშუალოდ ღმერთი არ იხილვება, მაგრამ ის შეიძლება ვიხილოთ მის განგებულებაში და მის საქმეებში. და შემდეგ მას მოყავს ესეთი მაგალითი, აი შენ როდესაც ჩვენ ხედავთ გემი, რომელსაც არის თქვა აფრებია და ის ასე თქვა გეგმა ზომიერად მიდის ნავსაყუდელისკენ, ნავსადგურის წინ, ხო? ჩვენ ვერ ხედავთ ვინ მართავს ამ გემს, ხო? საჭეთრობელს ჩვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ბუნებრივად ვაკეთებ დასკვნას, რომ ის საჭეთრობელი იქ არის. ასევე არის ღმერთის არსებობა. ჩვენ შეიძლება ღმერთი უშუალოდ არ გვეცხადება და ჩვენ უშუალოდ ღმერთს ვერ ხედავთ, მაგრამ აი ამ სამყაროში, რომელსაც ჩვენ უყურებთ, რომელიც ბევრად უფრო დიდია და ბევრად უფრო რთულია ვიდრე გემი, ხო? უნდა აუცილებლად ვიგულისხმოთ, რომ არსებობს მისი საჭეთპყრობელი. სხვა შემთხვევა იყო ასევე მაგალითად ლაქტანციუსი მესამე საუკუნეში, რომელიც ასეთივე მაგალითი მოყავს, რომ თქვენ რო შეხვიდეთ და მშვენივრად გაწყობილი სახლი რო ნახოთ, მართალია თქვენ ვერ ხედავთ იმ სახელოსნოებს, სადაც ეს ყველაფერი დამზადდა და ვერ ხედავთ იმ პროცესს, თქვა ამისი მოწყობის, მაგრამ ბუნებრივად აკეთებ დასკვნას, რომ ეს თავისით არ იქნება მოწყობილი. ანეკდოტის მსგავსი თხრობა ნიუტონზე არის ერთი ასეთი, რომ თავის მეგობარ ურწმუნოებს აჩვენა ჩვენი პლანეტების სისტემის მოდელი გაკეთებული, რომელიც ზუსტად აღწერდა ამ მოძრაობას და ძალიან მოეწონათ მათ. Так კითხეს ვინ დაგიმზადაო და მან თქვა არავინო, თავისით დამზადდაო და დაიწყეს სიცილია მათ, რომ თავის როგორ დამზადდაო და თქვენ ხოს უამტკიცებთ, რომ თავისით მოხდა სამყაროს მოწესრიგება და ეს რატო არ შეიძლება, რომ დამზადებულიყო თავისით. ხო, ეს ესეთი ძლიერი არგუმენტია, სხვა შორის ისიც როგორ არის, ჩვენ ალბათ გვექნება შემდეგ გადაცემებში საუბარი მათ შორის დარვინის ევოლუციის თეორიაზე და ეს ის იმდენად ძლიერი არგუმენტი იყო, რომ ფაქტობრივად პასუხი არ ჰქონდათ ათეისტებს. ანუ როდესაც ამბობთ, საიდან არის ეს სამყარო ჩვენს გარშემო, ხო, ესეთად მოწესრიგებული. მაგრამ შემდეგ შეიქმნა ესეთი ილუზია, ჩემი აზრით ილუზია, რომ თითქოს ეს ყველაფერი შეიძლება აიხსნას შემთხვევითი პროცესებით. მაგრამ ამაზე გვექნება ალბათ საუბარი, მაგრამ ჯერჯერობით მე მინდა ისე თქმა, რომ აი როგორი პროცესი დაიწყო, მაშემდეგ რაც თანამედროვე
მეცნიერებას ჩაეყარა საფუძველი სადღაც მე-17 საუკუნეში დაახლოებით. Და როგორც ჩვენ თქვით, ეს მეცნიერები იყვნენ მორწმუნე ადამიანები, გალილეო, კეპლერი, ბოილი და რაც თავარია ნიუტონი, რომელიც იყო ასე თქვა აი ეს საფუძველი თანამედროვე მეცნიერების. Ისინი იყვნენ მორწმუნე ადამიანი. ახლა მორწმუნე ადამიანი უბრალოდ კი არ არის, რომ თქვა თი მორწმუნე იყო თუ არ იყო, აი როგორც დღეს რომ ამბობთ, ეს მეცნიერი მორწმუნე, ეს არის მეცნიერი. Მათი რწმენა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მათი ასევე მათ ქმედებებში, მათ აზროვნებაში, სოფხედულობაში და მათ მეცნიერების განვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი იყო, იმიტომ რომ იცით როგორ არის, დღეს ჩვენ ბუნებრივად მიგვაჩნია, რომ არსებობს კანონები, ხო? ბუნების კანონები, არსებობს ფიზიკის კანონები. იმდენად კარგად გვესმის ჩვენ ეს ფიზიკის კანონები, რომ შეგვიძლია გავაკეთოთ რაღაცი მობილური ტელეფონები, კომპიუტერები და ასე შემდეგ, ხო? აი ადამიანებს მართალია თვითონ არ ესმით, მაგრამ ჟერათ მეცნიერებს, ხო, რომ მათ ეს კანონები აღმოაჩინეს და იციან და ყველაფერი არ მოძეს იგი. მაგრამ თავდაპირველად საიდან გაჩნდა საერთოდ ეს იდეა, რომ არსებობს კანონები, ხო? რატო უნდა, ანუ თუ შენ არ აგაქვს იმის რწმენა, რომ ყველაფერი არის მოწესრიგებული, ერთი საწყისისაგან მოდის. ერთი საწყისია. სხვათა შორის, ახლა ჩვენ ამაზე შეიძლება გვიპასუხონ, რომ ეს არ არის მხოლოდ ბიბლიური რწმენიდან არ მომდინარეობს. მაგალითად, ჯერ კიდე ძველ ბერძნებს ჰქონდათ ესეთი სიტყვა, რომელიც არის კოსმოსი. Ну კოსმოსი ჩვენ ვიცით სიტყვა რა არის, მაგრამ კოსმოს ბერძნები უწოდებდნენ, აი, რასაც ჩვენ ვიცით, ყველაფერი რაც ჩვენს გარშემო, ამას უწოდებდნენ კოსმოსი და ეს სიტყვა მოდის წესრიგიდან. ანუ ბერძნებმა ფილოსოფოსებმა აიღეს ეს სიტყვა ჩვეულებრივი სადაგი მეტყველებიდან, მოწესრიგი, სხვა შეიძლება კოსმეტოლოგიაც აქედან მოდის, ანუ რომ ადამიანი ან ქალი რომ მოწესრიგებულია და შემდეგ, ანუ მათ აიღეს და ანუ ეს რომ ეს ყველაფერი არის მოწესრიგებული, მაგრამ თავისთავად იქნება ეს თქვა ბერძნულ ფილოსოფიაზე დაყრდნობით თუ ბიბლიურ რწმენაზე დაყრდნობით, წესრიგი რომ არსებობს, საიდან არის ეს წესრიგი? ესე იგი არის ვიღაცა წესრიგის საიდანღაც მომდინარეობს ეს წესრიგი, ხო? და ისინი იყვნენ, მათ ჰქონდათ სწორედ ქრისტიანული რწმენა, რწმენა ერთი ღმერთისა, რომელიც არის ყველაფრის შემოქმედი და ასე შემდეგ, და სწორედ აი ამ რწმენით ისინი თქვათ ამ კანონებს ეძიებდნენ, აღმოაჩენდნენ, შემდეგ ამ კანონებს ამოწმებდნენ ექსპერიმენტით და დაკვირვებით და ასე ვითარდებოდა მეცნიერება. მაგრამ შემდეგ დაიწყო ესეთი პროცესი, რომ თუ თავდაპირველად იყო რა იდეები იყო საფუძვლად ჩადებული. ერთი იდეა რა, რომ ყველაფერი არის ღვთის მიერ შექმნილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ღმერთი ყოველ ადგილას და ყოველ წამს, ასე თქვა, ყველაფერს, ასე თქვა, აწყობს. არსებობს ესეთი ბიბლიური ცნება, რომ ღმერთმა უთხრა, ვთქვათ, როგორც ბიბლიაში პირველ თავებში კითხულობთ, რომ აღორძდესა, ვთქვათ, მიწას, ვთქვათ, დედამიწას თუ მინიადაქს მიცა უნარი, რომ აღმოაჩენო. ეს ნიშნავს, რომ გარკვეული აზრით ღმერთი ქმნის რაღაც მექანიზმებს, რომ შემდეგ ეს მექანიზმები, ასე ვთქვათ, მუშაობენ გარკვეული კანონზომიერებით. და მეორე არის ის, რომ თვით ღმერთის უშუალო ჩარევის ჰიპოთეზა, რომ აი აქ ღმერთი თავდაპირველად ერევა, ღმერთი ამას სწორედ ესე აწყობს და ასე შემდეგ. ანუ ღმერთის მიერ არის ეს, ვთქვათ, ესა თუ ის პროცესი არის ღმერთის მიერ, ასე ვთქვათ, ჩარევის შედეგად მიღებული. ვთქვათ, ერთის მხრივ არის მექანიზმი, ანუ ღმერთმა შექმნა ისე როგორ ვთქვათ, მესაათე ქმნის. დაქოქა და გაუშვა საფო. მესაათე ქმნის იგივე და ბევრი რამე ვთქვათ, ესე მუშაობს. ეს არ ნიშნავს, რომ ღმერთმა არ იცის. ღმერთი ყოვლის ცოდნია და ყოვლის, ასე ვთქვათ, ხო, შექმნა მისცა რაღაც ძალა და რაღაც თავის კანონზომიერებებით მიდის, მაგრამ მეორე მხრივ არის ასე ვთქვათ, ღმერთის უშუალო ჩარევა, მართვა, რაც პირველ რიგში ჩანს დასაწყისში, დასაბამითგან, ჩვენ ხომ დასაბამითგან ღმერთმა შექმნა. და სხვათა შორის ნიუტონის ის ცნობილი წიგნი ბუნების მეტყველების მათემატიკური საფუძვლები, იმ წიგში ის არაერთგზის ხმარობს ღმერთის ჰიპოთეზას. არაერთგზის ამბობს, ღმერთმა ესე
ესე შექმნა ეს კანონი ან დაალაგა ესე და ეს, ხო? Ai შემდეგ ამ თეორიამ იმდენად კარგად მუშაობდა ეს თეორია, იმდენად კარგად ქმნიდა, ესე იგი ხსნიდა ყველაფერს, რომ მე-19 საუკუნეში იყო ცნობილი ფრანგი მათემატიკოსი ლაპლასი, რომელმაც დაწერა წიგნი, რომ როგორ შესაძლოა, როგორ წარმოიშვა მზის სისტემა, მან მათემატიკურად აი იმავე ნიუტონის თეორიაზე დაყრდნობით ეს აღწერა. Da, ესეთი ცნობილი ის არის ლეგენდასავით არის, რომ ნაპოლეონმა კითხა, რომ ნუ შეაქო ამ წიგნის გამოცემა და უთხრა, რომ თქვენ წიგნშიო ღმერთი არ გაქვთო ნახსენებიო. ლაპლასმა თქვა, მიუგო, რომ მე ეს ჰიპოთეზაო არ დამჭირდა ღთი ღმერთის თეორია. ახლა აქ პრინციპში არ ჩანს ის, ესე ვთქვა, ღმერთი მას წამდა, არ წამდა, მთავარი ის იყო, რომ ლაპლასმა გადაწყვიტა, რომ მას არ სჭირდება კომპონენტი თეორია, მას შეუძლია დაყნობით ნიუტონის თეორიაზე დაყნობით, ნიუტონისაგან განსხვავებით, რომ ყველა ახსნას ის, რასაც ნიუტონი თვითონ ვერ ხსნიდა. ანუ ნიუტონი როდესაც ფიქრობდა, რომ კი ეს ჩემი თეორია ხსნის როგორ მოძრაობენ პლანეტებს, მაგრამ თავიდან ეს პლანეტები ვინ ზუსტად ესე ვინ ასე ვთქვათ, მოაწყო და დაალაგა, ეს არ ჩანს და სავარაუდოდ ღმერთმა ეს მოაწყო და ნუ ლაპლასმა ცოტა ეს იქით გადაიტანა და თქვა, რომ იცით რა, შეიძლება ისევე როგორც პლანეტა მოძრაობს თავის ორბიტაზე, შეიძლება ასეთივე მოძრაობით შეიქმნა ეს პლანეტები, ნუ ეს. შემდგომი ნაბიჯი იყო სხვათაშორის აი რასაც ჩვენ გეოლოგიას ვეძახით, ანუ ბუნების შესახებ მეცნიერება, გეოლოგია ასევე იყენებდა ბიბლიურ გაგებას, თქვათ, რომ იყო კატასტროფები, ისეთი კატასტროფები, როგორც არის წარღვნა მაგალითად, ხო? ანუ დედამიწა იყო თავიდან შექმნილი და შემდეგ მოხდა რამდენიმე კატასტროფა და აი ამ კატასტროფებით ხსნიდნენ, თქვათ, რაღაც იმ მოპოვებულ რაღაც ნაშთებს, ძველი ცხოველების ნაშთებს და ასე შემდეგ ამოსდინდნენ. ამის საპირწონედ გაჩნდა თეორია, რომელიც ამბობს, რომ არა, კატასტროფები კი არა, არსებობდა ასევე ნელ-ნელა პროცესები. მაგალითად, აი ვთქვათ, უშველებელი კანიონი არის, რომ ეს კანიონი, კაცო, კატასტროფის შედეგად კი არ არის მიღებული, ან თავიდან ესე კი არ იყო, არამედ ნელ-ნელა ჩარეცხა მან და რომ თები ნელ-ნელა თურმე იზრდება და კონტინენტები თურმე მოძრაობენ და ასე შემდეგ. ანუ ესეც გარკვეული რაც თავისთავად სწორი თეორია, რაც ნიშნავს იმას, რომ აი წინა თეორიები არამართებულად იყენებდნენ აი ამ ღვთის ჰიპოთეზას, უმართებულად იყენებდნენ, ხო? და შემდეგ საბოლოოდ ამის დაგვირგვინება იყო დარვინის თეორია, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ ახსნას არამარტო პლანეტები როგორ წარმოიშვა, არამედ თქვათ როგორ წარმოიშვა მთელი ეს ბუნების მრავალფეროვნება და მათ შორის ადამიანი და ამაზე ალბათ ამას ცალკე უნდა მიუძღვნათ ალბათ გადაცემა, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი თემაა. ყოველ შემთხვევაში ესეთი იქნება ესეთი ასე ვთქვათ თითქოს ესეთი ტენდენცია, რომ რაც დრო გადის, უფრო და უფრო მეტ რამე იხსნება ღმერთის ჰიპოთეზის გარეშე, უშუალოდ ღმერთის ჩარევის გარეშე და შეიძლება საერთოდ აღარ გვჭირდება საერთოდ ღმერთი და შეიძლება ღმერთი არ არის საერთოდ, არ არსებობს. არამედ არსებობს რა? ეს სამყარო, რომელიც არის ქაოტური, მაგრამ ამ ქაოსიდან თურმე შეიძლება შეიქმნას კოსმოსი, ანუ წესრიგი. ხო და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს უკვე ფაქტობრივად ისეთი საკითხია, რომელიც ძალიან საჭირბოროტო საკითხია და აქ ერევა ძალიან ადამიანის სოფხედელობა, ადამიანის ხედვა, ადამიანის შინაგანი განწყობა და ფილოსოფია. ეხლა მე როგორც ცოტა გამეგება მეცნიერებაში და მაინტერესებს თანამედროვე მეცნიერება, ჩემი აზრით საკითხი ფაქტობრივად ეხლა უკვე მე-20 საუკუნეში პირიქით შემოტრიალდა და რაც უფრო ღრმად მიდის მეცნიერება, მით უფრო მეტი და მეტი სწორედ მეცნიერული არგუმენტია იმის სასარგებლოდ, რომ უბრალო შემთხვევით პროცესებით შეუძლებელია აიხსნას სამყარო ჩვენს გარშემო. ანუ ვინც ცდილობს, აი ეს მოკლედ რო ვთქვა, ვინც ცდილობს ახსნას
să bolojăm și gămodisrom mecnierului princip princips araqrdnobs tavis mchelobas. Ho, ese pseudomecnierebaga. Ak icit rogor gamodis, ai ak uko ai cina gadatsemashi chven khonda amaze saubari rom. Sakitkhi ese esmit mecnierebo, titkos mecnierebashi qvelaperi ari da, ese igi dafuznebuli logikaze da experimente, ho? Ertis cu logicuri argumente bi. Metodiul da se schimbă. Amitom tușen sorihar, tușen gaks logicuri argumente bi da dada sturebuli tuari experimente de da curiobi. Ce nu da cuvântam da gijeros, ho? Magram arari este plat adulat sacme. Amitorom. Elogor tușen cina zelă para copit metnierul paradigmi șesafe. Sacme tușen gaks paradigma stan. Sacme gaks imastan rom. Საერთოდ რა შეიძლება ჩაითვალოს მეცნიერებად და რა არ შეიძლება ჩაითვალოს მეცნიერებად. Ანუ თქვენ რომ სრულიად მეცნიერული არგუმენტებით თქვენ რომ თქვათ რომ მე ვხედავ რაღაცა ზე ინტელექტს თქვათ ფიზიკურ სამყაროში. Იმიტომ რომ შეუძლებელია თქვათ რაღაცა აიხსნას холод შემთხვევითი პროცესებით. Ან თქვათ მე ვხედავ რაღაც ინტელექტის კვალს აუცილებლად ვხედავ ბიოლოგიურ სისტემებში. Იმიტომ რომ ბიოლოგიურ სისტემებში სულ რაღაც რამდენიმე ასეული მილიონ წლის განმავლობაში შეიქმნა იმხელა ინფორმაცია ჩდება, რომელიც შეუძლებელია. Შენ შეიძლება გითხრან რომ იცი რა გენცვალე, ეს არ არის მეცნიერება. Რატო? Იმიტომ რომ შენ შემოგაქვს რაღაც ისეთი რაღაცა, რაც არ არის მართებული. Și ce mă gândesc, răgat ze intelect, de aici agarar medicinerul, să zic religia, dar mi-e bizant de bătut, nu religia și. Ara da mem, holod medicinerul e hipoteză, nu mă gândesc. Echla, mocle trot s-o dat inga urbino, echla, scoate și ori, ai, zalem, mocle cu atraris evoluției teorie, ho? Evoluției teorie, gerti unda, ca în sadot, rag vesmiș, ce în evoluției teorie. Evoluției teorie și tu vesmiș rom. Სახეობები იცვლება თქვათ მილიონობით წლების განმავლობაში და ჩდება ახალი სახეობები ეს ერთი გაგება ევოლუციის კი ბატონო შეიძლება დავეთანხმოთ კიდევაც თუ ევოლუცია გვესმის ისე რომ ყველაფერი წარმოიშვა ერთი უჯრედიდან ნუ ეს კიდე ერთი გაგება დამატებითი გაგება ამაზე შეიძლება დაეთანხმოს შეიძლება არ დაეთანხმოს რაღაცა მაგრამ ევოლუციაში ასევე ესმით ის რომ შემთხვევითი პროცესებით, რასაც ქვია შემთხვევითი მუტაცია და გადარჩევა, აი ამ პროცესებით შესაძლოა მივიღოთ ერთუჯრედიანი რაღაც უმარტივესი არსებიდან სულ რაღაც 600 მილიონი წლის განმავლობაში, ხა 600 მილიონი ჩვენთვის ძალიან დიდი დროა, მაგრამ შენ თუ ჩაუღრმავდები და დათვლი, არც ისე დიდი დროა, შენ შეიძლება მივიღოთ ისეთი რთული არსებები, როგორიც არის ძუძუმწოვრები და მაგრამ ჩვენ თუ ლაპარაკობთ მეცნიერებაზე, მეცნიერულად სრულიად საპირისპირო ტენდენციებს ვაკვირდებით ჩვენ. დღეს საპირისპირო ტენდენციები. დიახ, რომ მარტივიდან რთულის მიღება არ ხდება, პირიქით რთულიდან გამარტივება ხდება, თუ კი მაშინ არ ჩაერევა ადამიანი, იგულისხმება ინტელექტი, გონიერი რაღაცა. გონიერი თუ არ ჩაერევა, პირიქით შეუძლებელია. ხო, გამარტივება ხდება. იმიტომ რომ ერთუჯრედიანი არსება გაცილებით უფრო ამტანი არის გარემოსადმი ვიდრე სხვადასხვა უჯრედიანი, იმიტომ რომ სხვადასხვა უჯრედს სხვადასხვა რამ აზიანებს და უფრო ბევრი რამ ხდება დამაზიანებელი და თუ დარვინის თეორიას გავყვებით, მაშინ იქ თითქოს ბუნებრივი გადარჩევით ბუნებასთან შეგუებით ერთუჯრედიანიდან ჩამოყალიბდა და რთული ორგანიზმები. სინამდვილეში ჩვენ არ შეგვიძლია მეცნიერული მტკიცებულება ამისი მოუწევოთ. Ეს ერთ-ერთი არგუმენტია, ხო, რატომ მოხდა ერთუჯრედიანი და მრავალუჯრედიანის გადასვლა, ხო? მაგრამ იცით რა, ესეც რო იყოს, თქვა, რო გითხრან, რომ იცი რა, რაღაცა მრავალუჯრედიანს რაღაც უპირატესობა საბოლოო ჯამში აქვს, თქვა, რაღაცეებში, ხო, მაგრამ იცით როგორ არის, აი, როდესაც შენ გადადიხარ, სერიოზული ცვლილება რო არის, თქვა, ლაპარაკი არ არის, თქვა, რომ რაღაცა ვთქვათ ირემს უფრო ხშირი ბეწვი აქვს ჩრდილოეთში ვიდრე სამხრეთში. ეს გასაგებია, რატო? იმიტომ რომ არსებობს ვთქვათ რაღაცა გენი, რომელიც ვარირებს. თუ ეს გენი თუ ესეთი ნაერად ჩაჯდა, უფრო ხშირი ბეწვი, ასეთ ნაერად თუ ჩაჯდა, უფრო
ცხადია რომ ესენი ირმები თუ მიგრირებენ ჩრდილოეთისკენ, იქ გადარჩებიან უფრო ის ირმები, რომელსაც ხშირი ბეწვი აქვს და შესაბამისად თავის გადასცემენ. Მაგრამ ქვეშეულის თუ თუ დაიკარგა საერთოდ ის გენი, ეგეც ცუდია მათთვის, ვთქვათ, ის ცუდა დაიკარგა ის გენი. Მაგრამ ეს გვესმის ეს მექანიზმი, ამ მექანიზმს არავინ არ უარყოფს. Მაგრამ აი ამ მექანიზმით რო შენ შეგიძლია ვთქვათ პატარა რაღაცა ამფიბიიდან მიიღო მერე იგივე ირემი, ეს უკვე როგორც ჩანს შეუძლებელია და შეუძლებელია რატო? იმიტომ რომ შენ როდესაც აქ გადადიხარ, შენ გჭირდება უამრავი, აი თუნდაც მოლეკულურ დონეზე რო ჩახვიდე, უამრავი ახალი ცილა, უამრავი ახალი პროცესი, უამრავი ახალი სქემა, ასე ვთქვათ, აგებულების, სხეულის აგებულების და ეს როდესაც უკვე უშუალოდ მიდიხარ, აი ვთქვათ, იცით როგორ არის, აი როგორც ფიზიკა, ჩვენ ბოლომდე ფიზიკაში ბოლომდე ვიკვლევთ, აი მათემატიკურად განტოლებებით და იმით ვიკვლევთ. შენ როდესაც შედიხარ აი მათემატიკით და იწყებ ამ ბიოლოგიური სისტემების ცვლას, გამოდის რომ ეს უბრალოდ შეუძლებელია. ეხა დარვინის დროს ეს არ იყო ცნობი, დარვინის დროს უბრალოდ უყურებდნენ, რომ იყო რაღაც უჯრედი და ამას უწოდებდნენ პროტოპლაზმას. შიგნით არის რაღაც პროტოპლაზმა. და ჩვენ რაც უფრო უღრმავდებით ამ უჯრედს, ჩვენ ხედავთ, რომ რამდენად რთული სისტემებია შიგნით, ურთულესი სისტემებია. და ისეთ როგორ ერთ-ერთი არგუმენტი იყო, როგორც კი გამოქვეყნდა დარვინის წიგნი, მაშინვე იყო ესეთი არგუმენტი, რომ აი რომ მივდიოდეთ ტყეში და რომ ნახოთ რაღაც ტოტი, რომელიც გავს რაღაც წააგავს რაღაცას, შეიძლება უცბად გავდეს რაღაც ჩიტს, ხო? რა შეიძლება გავდეს რაღაც. Ну, კარგი, ეს შემთხვევით პროცესი, მაგრამ საათი რო იპოვო მექანიზმი, რომელიც მუშაობს, ხო? შენ ხო იმის მიხედვით ეს მასალა ამ საათის იქვე არის, ხო, ბუნებაში არის ის მინაც არის, რკინაც არის და ესე, მაგრამ შენ ხო იმ წუთში მიხვდები, რომ ამის უკან დიზაინერი და ჩვენ რასაც ხედავთ ის, ну ამაზე ჩვენ გვეუბნებიან, რომ საათი, ისა რა ქვია, ბუნებას ქონდა მილიარდი წლები, მაგრამ რაც არ უნდა მილიარდი წლები იყოს, რომ ჩვენ რასაც ხედავთ ბიოლოგიურ სისტემში, იმდენად უფრო სრულყოფილია ვიდრე ნებისმიერი საათი და ნებისმიერი ჩვენი ისა. Ну წარმოუდგენელია, რომ ეს შემთხვევითი მოძრაობებით რომ ეს იქნას მიღებული. ეს იმდენად მიუღებელია, რომ თქვა, რომ წაიკი, თქვენ რომ დღევანდელი ჟურნალები რომ ნახოთ, რონახოთ ჟურნალები, სამეცნიერო ჟურნალები ევოლუციაზე. იქ ევოლუციაზე არაფერი არ არის ნათქვამი, საერთოდ. და ვინც მართლა ჩახედულია ბიოლოგი რო კითხოთ, აი მუშაობს თუ არა ეს ევოლუცია, კლასიკური ევოლუცია, რასაც ქვია სინთეზი, ერთის ხრივ თქვა დარვინის თეორია ბუნებრივი გადარჩევის და მეორე ხრივ გენეტიკა. ხო, რო ეს ბუნებრივი გადარჩევა, თითქოს მოხდა სინთეზი, რო დარვინი რომ ამბობდა რომ ხდება შემთხვევითი ვარიაცია, ისე ეწოდებოდა ვარიაციებს. ჩვენ ახლა ამას უწოდებთ მუტაციებს, ანუ ხდება შეცდომა, როდესაც კოპირება ხდება DNA-ის, ხდება იქ შეცდომა, ხო? კი ბატონო, ეს რომ დათვალო, მათემატიკურად რომ დათვალო, აბსოლუტურად შეუძლებელია რომ შემთხვევითი ამ პროცესებით, თუნდაც არა შემთხვევითი გადარჩევით, როგორც აი ირმების შემთხვევაში, მაგრამ შემთხვევითი პროცესებით სრულად შეუძლებელია რომ ახალი ინფორმაცია გაჩნდეს. თანაც ასეთი რთული ინფორმაცია. ისე რომ ჩემი აზრით მეცნიერება უკვე მიადგა იმ დონეს, როდესაც ძველი პარადიგმა უკვე არ მუშაობს და სავარაუდოდ მოხდება აი ღმერთის ჰიპოთეზის დაბრუნება მეცნიერებაში. შემოტანა მეცნიერებაში. ლევან, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის და მივადექით თემას, რომელზეც შეიძლება ცალკე გადაცემა ჩაიწეროს კიდევ. მეცნიერებიდან ღმერთის განდევნა როგორ მოხდა, როგორ ჩამოყალიბდა ცნობიერებაში მატერია, როგორც დამოუკიდებელი სუბსტანცია და დღევანდელი მდგომარეობა მეცნიერების, რომელიც რაღაცებს ვერ ხსნის იმის გამო, რომ ეს კომპონენტი ამოღებული აქვს თავისი მეცნიერული სურათიდან და სულ უფრო და უფრო მეტი მეცნიერები უბრუნდებიან იმაზე ფიქრს, რომ ხომ არ დაუშვეს იმ გზაჯვარედინზე, იმ გზაგასაყარზე შეცდომა, როდესაც გადაწყვიტეს, რომ ღმერთის გარეშე ავხსნით. და ეს არის არა მარტო ბიოლოგიაში, არამედ ქიმიაში და ფიზიკაში. დიახ, და შესაძლებელი არის, რომ ცალ-ცალკე თქვათ მოამზადოთ რაღაცა მიმოხილვა ბიოლოგიაზე, ფიზიკაზეც და ქიმიაზეც. ამით დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს, მადლობას გიხდით ყურადღებისათვის. დღეს ჩვენ სტუდიაში ყავდა თეოლოგი და ფიზიკოსი ლევან აბაშიძე.
ჩვენ წერთ გადაცემათა ციკლს თეოლოგია და მეცნიერება და ამ ჩვენს გადაცემას კიდევ მოუძდევს რამდენიმე გადაცემა ამ თემაზე, განვიხილავთ სამყაროს კანონებს, მატერიალურ კანონებს და მეცნიერების ხედვას სამყაროს მოდელზე, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ თეოლოგიას, რომელიც ასევე გულისხმობს ბუნების დაკვირვებით ღმერთის შესწავლას და ასე რომ საბუნებისმეტყველო მეცნიერებას და თეოლოგიას გარკვეულწილად ერთი ობიექტით, საერთო ობიექტით აქვს შესასწავლი და აი ამ ასპექტებს განვიხილავთ. Გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.